ბავშვობიდან ვუყურებდით ჰოლივუდის ფილმებს და დარწმუნებული ვარ ყველას გვიფიქრია მეც მინდა ასეთი გამოვიდე. მერე გადიწლები და იაზრებ რომ ამ როკსტარული ცხოვრების უკან დიდი კორპორაციები დგანან. ამ ღიმილის უკან დიდი ტკივილია და ისინი უბრალოდ ჯამბაზები არიან, რომელსაც ხმის ამოღების უფლება არ აქვს. ერთი ზედმეტი სიტყვაც და წამებში გაქრები. ჩვენ ხშირად გვინახავს მუსიკოსები, მსახიობები, მოდელები, რომლებიც იმას ამბობდნენ, რაც დიდ კომპანიებს არ აწყობდათ. აკეთებდნენ უკვე იმასაც თვითონ სურდათ. შედეგი ხშირად ფატალურად მთავრდებოდა. მას ივიწყებდნენ, ნაგავში ისვრიდნენ, ან ყველაზე საშინელ შემთხვევაში იგი ქრება. ბრუნდება უფრო დიდი, ჩუმი და სხვა მანერები და ოდნავ ვიზუალური ცვლილებები. დარწმუნებული ვარ უკვე ნახეთ ჯიმ ქერის ახალი ფოტოები და კონსპირაციების ახალი ტალღა. მისი ახალი ლუკის შესახებ. ჯიმ ქერი ის ადამიანი იყო, რომელმაც ბავშვობა გაგვიხალისა. ხმაურიანი, ცელკი და მაიმუნი კაცი, რომლის სახის ჩანაცვლება ცოტა რთული იქნება ისე რომ ვერამ ვერ შეამჩნიოს. როდესაც ჯიმ ქერის ახალი ფოტოები ნახე, ხალხი იყო სრულ პანიკაში, რომ ჯიმ ქერი მოკლეს, ჯიმ ქერი ჩაანაცვლეს, ცოდვებმა უწია ჰოლივუდზე ასე არ უნდა ელაპარაკა და მეთქი რა პანიკა არის ხო რა ხდება მეთქი ხალხი ისევ რაღაცებს იგონებს დამშვიდით მაგრამ რაღაცა მეც გამაჩერა და პატარაზე მეც დამაფიქრა მოდი ობიექტურად ვისაუბროთ ჰოლივუდში თითქმის ყველას ყავს თავისი ლუქელაიქები ანუ ადამიანები რომლებიც მას გვანან ეს შეიძლება იყოს იმისათვის რომ თავი დააღწიონ რაღაცას პაპარაცებს გაექცნენ ან თუნდაც ჩაატარონ რაღაც მარკეტინგული ხრიკი და ამჯერად აქ საუბრობენ იმაზე რომ ამ ლუქელაიქმა ჩაანაცვლა ჯიმ ქერი და ნამდვილ ჯიმ ქერს ამოვიდა მოკლეს ესე მარტივად მოკლეს ჯიმ ქერი მის შეყვარებული სიკვდილის შემდეგ ყველა მიცით რომ ძალიან დიდ დეპრესიაში ჩავარდა და იგი ძალიან დიდ პაუზებს იღებდა მსახიობობისგან ასევე ამ პერიოდში მან შეიმუშავა ასეთი ტაქტიკა ყოველ დაჯილდოებაზე იგი რაღაც ახალს ამბობდა ხალხისთვის მაგალითად 2017 წელს მან იფილოსოფოსა და თქვა რომ ნამდვილი ჯიმ ქერი იყო მკვდარი და იგი უბრალოდ არ არსებობდა ხოლო 2018 წელს მან დაარტყა ტრამპს სადაც თქვა რომ ბავშვების ტრაფიკინგი არც ერთ მორალში არ იყო მისაღები მართალიცაა. ეს სტატუსი ისედაც ქონა ჯიმ ქერის, რომ რაც მოადგებოდა ენაზე ყოველთვის ლაპარაკობდა. მაგრამ იტყუებოდა, რომ ჯიმ ქერი იყო ჯიმი კიმელთან მისული ადრე და ასეთი რაღაც გააკეთა. All Seeing Tongue, ანუ All Seeing Eyes რეფერენსი იყო. ანუ ილუმინატის თვალი, რომელიც ყველაფერს ხედავს. და ის ამბობდა ამ გადაცემაში, რომ ყველა კონტროლდება და ეს ენა აკონტროლებს, ენა გადატანის უშუალოდ არის თვალი და მოდი თვალს ვიტყვი. და ეს თვალი აკონტროლებს ამ ხალხს და ჯიმი კიმელსაც კი და სახიობები ირჩევიან მთავრობების მიერ, რომ მთავრობის რაღაც შეცდომები ან რაღაც პატარა ხრიკები გადამალონ თავიანთი ჯამბაზობით ამ სახიობებმა. შემდეგ იღებს ზარს და ვითომ უკვე აჩუმებენ. Yeah, listen, I'm in the middle of blowing the lid off some... What happened? I'm sorry, Jimmy. I was temporarily interrupted by my iPhone 6 Plus. I think what I was really trying to say was I think people will enjoy Dumb and Dumber this weekend. And that is what I thought you were about to say. They should all go to the theater. They should all go to the theater tomorrow and see it. And they should. Because we could use a good laugh. საინტერესო ის ამ ვიდეოში რომ აქ სიცილი საერთოდ არის. უხერხული სიჩუმე იყო და მაგიტო გადაადეს ეგ სიცილი. ჯიმ ქერის ქონა ნიჭი იმისა, რომ სერიოზულ მომენტებშიც კი ინარჩუნებდა თავის ეშხს და რაღაც პატარა იუმორსაც აქსოვებდა ხოლმე. მაგრამ ეს ადამიანი, რომელიც ნახეთ 2026 წლის პარიზის დაჯილდოებაზე, სულ სხვა იყო. იგი არც გამოიყურებოდა როგორც ჯიმ ქერი, არც მოძრაობდა როგორც ჯიმ ქერი, არც ხმა ქონდა ჯიმ ქერის და საერთოდ არ იყო ეგ ჯიმ ქერი. შეჩეული ვართ, რომ სელებრიტები პლასტიკურ ოპერაციას იკეთებენ, ეს ახალი ამბავი არ არის. ზოგიერთი ძალიან იცვლება, ზოგიერთი ნაკლებად იცვლება, მაგრამ ბევრი დიდ glow-ups განიცდის. ახალგაზრდავდებიან, ეჭიმებათ კანი, ასე შემდეგ, მაგრამ არ იცვლებათ მანერები და არ იცვლებიან პიროვნულად. როგორც ნახეთ ამ შემთხვევაში ჩვენ. როგორც ვახსენე ხმა, ტემბრი, ლაპარაკის მანერა და მიმიკები არ ემთხვეოდა ძველს. Big challenge trying to do my speech in French. So, I wrote it and I researched it and I practiced it like თვალისფერით არ ემთხვეოდა. მას ყავისფერი ქონა და ნებისმიერ განათებაში თუ სიტუაციაში იგი ჩათვალე ასოცირებული იყო ჯიმ ქერისთან და ახლა რაც ვნახეთ, ცოტა მომწვანო მოცისფერო თვალები იყო, არ განათებაშიც და ცუდ ნათებაშიც ოდნავ ჩანდა. მას არასოდეს არ უყვარდა ავტოგრაფები და უეცად პარიზში კეთილი ფერიასავით ჩამოუვარა ყველა ფანს და მისცა ავტოგრაფები. და ამ ავტოგრაფებზე ვხედავთ ერთ ძალიან საინტერესო დეტალს. ჯიმ ქერი ყოველთვის ამბობდა
და ფილმებიდანაც ხედავდით, რომ იგი იყო ცაცია. მას ობიექტები ყოველთვის ეკავა მარცხენა ხელში, ანუ დომინანტი ხელი ყოველთვის ქონა მარცხენა, ხელს აწერდა მარცხენა ხელით, ყველაფერს რასაც წერდა აკეთებდა მარცხენა ხელით და უეცრად პარიზში მემარჯვენე გახდა. ხელები რო დავიკიდოთ, შედარებით რო გააკეთეს ძველსა და ახალ ავტოგრაფს შორის რაღაც გარღვევები არის და რაღაც არ არის ისე როგორიც ადრე იყო. ანუ სხვანაირი ხელწერა არის. ის ყველა დაჯილდოებაზე და ინდუსტრიას როგორც ვახსენე და ამჯერად პარიზში ტიპი ადგა და თავისი სამადლობელი წაიკითხა თავიდან ბოლომდე ფრანგულად. წაიკითხა რა მოყვა ზეპირად. Bonsoir. Merci beaucoup. C'est très gentil. საწავიდა ის უხეში ხმაურიანი და გიჟი ჯიმ ქერი, რომელიც ყველას გვიყვარდა. ყველაფრის მთქმელი ჯიმ ქერი და ვინ მოგვითხრიეს ეს ტიპი? ვინ დაგვიყენეს და ვინ ამასხარავეს ამ პარიზს. დამწერეთ კომენტარებში და კიდე ერთი კონსპირაციული თეორია შეიქმნა. Drag queen-მა ალექს სტოუნმა დადო ფოტოები ჯიმ ქერის, პარიზის ჯიმ ქერის. მესამე ფოტო დადო აი სახის მასკები რო არის. ხო იცი სხვის სახის მასკას რო გაიკეთებ. არ ვიცი როგორ ახსნა. მოკლედ ეს ალექსი ცნობილია იმით, რომ შეუძლია გარდაიქმნას სხვა სელებრიტად. ხშირად ძალიან კარგად გამოდის, მაგრამ მაინც ანუ ადამიანი შეამჩნევს, რომ ეს არაა ნამდვილი. ანუ რაღაც უკეთია და ვიღაც სხვა არის. აქ არ შეიმჩნეოდა და გიხვეწებით რა, არ დაიჯეროთ. აი დრო გავა და თვითონაც იტყვის, რომ აი ფრენკი იყო ან რაღაცა ეგეთ. არ დაიჯეროთ, გიხვეწებით. ეს არის ერთი დიდი სისულელე, რომ ალექს სტოუნი იყო ჯიმ ქერი. ასე რომ ვრცელდება ვიდეო, სადაც პარიზის პაპარაცი ეკითხება ჯიმ ქერის, რომ ნამდვილი ჯიმ ქერი ხარ თუ არაო. არ ვიცი, ასეულოდა, მაგრამ პასუხი დამაკმაყოფილებელი რა თქმა უნდა არ მიიღო. Jim Carrey is real original Jim Carrey? Can you answer this, please, Mr. Jim Carrey? Every fake news is saying you are not Jim Carrey. That's true or not? Please, give answer. After Epstein files, you actually say something. That's true or not? Are you true? You same man? Please answer. Please answer. Are you doing Jim Carrey? თქვენი აზრით რა მოხდა რეალურად? ჯიმ ქერი კლონირებულია, ჩაანაცვლეს, მოკლეს თუ გააქრეს უბრალოდ? ჩემი აზრით ჯიმ ქერი მოკვდა. ოღონდ არაპირდაპირ მნიშვნელობით. ჯიმ ქერი როგორც პერსონაჟი მოკვდა. ჩემი აზრით დაბირდა, დაიღალა უკვე. როდემდე უნდა იყოს ეს კაცი დეპრესიაში. როდემდე უნდა იბრძოლოს ამ ჯიმ ქერის პერსონაჟმა, რომ თვალი აუხილოს ხალხს და რეალობა ელაპარაკოს, ანუ სასიკეთოდ თავისთვის არაფერს არ იღებდა მაგით. გამოიფიტა რა. რაღაც ახალი უნდა და ახალი ფურცლენ. ჩემი აზრით, ჩემი თეორია ეგა. ისევ იგივე ჯიმ ქერია, პლასტიკური ოპერაცია გაიკეთა უბრალოდ და აღარ თამაშობს იმ მეამბოხე ჯიმ ქერის როლს, რომელსაც აქამდე თამაშობდა. უბრალოდ სხვა ადამიანია. საკუთარი თავის რებრენდინგი გააკეთა. სხვა არის ახლა რა. ის ადამიანი აღარ არის, ვინც ჩვენ გვიყვარდა. მაგრამ ყოველთვის დარჩება ლეგენდად. თუ მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად გამოიწერე არხი და ვიდეო დალაიქე. ჩემი დიდი თხოვნა იქნება და დამიწერე კომენტარებში რას ფიქრობ. მართლა კლონირებულია ჯიმ ქერი?